Ay, ხიდის თავშევ გრათა პირობა ჩაკრულო მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიოს FM 102.4-ზე. თბილისის დროით შესრულდა 13 საათი და 11 წუთი. დღეს არის ოთხშაბათი, ტრადიციულად ყოველ ოთხშაბათს პირველიდან ორამდე გთავაზობთ მუსიკის საათს. ეთერშია გადაცემა ჩაკრულო, დავით ცინცაძე, მიხეილ ჯავახიშვილი მუშაობთ პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო გადაცემა. და ასე ვთქვათ, შევეხებით განვლილ საინტერესო სიახლეებს, რომელიც ფოლკლორის სფეროში იყო. მოგესალმებით, საუბრით სრულებით სასიამოვნო სტუმართან ერთად, თუმცა ბევრი ვისაუბრეთ ძალიან და ჩვენი რადიოს საშუალებით არ დაგვიკლია არც ერთი ეთერი, თითქმის ყველა ეთერში იყო ანონსი იმასთან დაკავშირებით, თუ რა აღონიზებებს ატარებს ფოლკლორის ცენტრი. ამით ფესტივალს უგულისხმობ, რომელიც ბლექსი არენაზე გაიმართა და ძალიან საინტერესო იქნება ამის მიმოხილვა. ვფიქრობ და გარდა ამისა, ჩვენი სტუმარი წარმოადგენს ანსამბლიანის ხელმძღვანელი გახლავთ გიორგი დონაძე და საინტერესო იქნება თუ ორი სიტყვას გვეტყვის იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდში ბასიანს აქტიური კონცერტები აქვს საზღვრებს გარეთ. რაც შეეხება საირმის კონცერტს, რომელიც საინტერესო ფესტივალს ჩაიყარა საფუძველი. საინტერესოა, რომ დატვირთულია ზაფხულის პერიოდი, ასე ვთქვათ, ფოლკლორში მიმდინარე საინტერესო სიახლეებით, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ გასული 2 წლის განმავლობაში ძალიან დიდი საქმე გაკეთდა იმით, რომ დაარსდა შავი ზღვის ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი. აქამდე ასეთი დონის ფესტივალი საქართველოში სამწუხაროდ არ იყო და ყოველთვის ვამბობდით ჩვენ ამ სფეროში მყოფი ადამიანები, რომ აუცილებელია ისეთი დონის ქვეყანაში და ისეთი დონის პოლიფონიის და ისეთი დონის ხალხური შემოქმედების მქონე ქვეყანაში იყოს მაღალი დონის ფესტივალი. მოგეხსენებათ, რომ მთელ მსოფლიოში ძალიან საინტერესო ფესტივალები იმართება, სადაც საქართველოსდან ქართული ხალხური სიმღერის ანსამბლები და ცეკვის ანსამბლები მონაწილეობენ, ყოველთვის სტუმრობენ და აცნობენ ქართულ ხალხურ სიმღერას და ხალხურ შემოქმედებას მთელ მსოფლიოს, მაგრამ საინტერესოა, როდესაც ეს ქვეყნები ჩამოდიან შემდეგ საქართველოში და ადგილზე იცნობენ იმ ანსამბლებს, რომლებმაც მართლაც ეპოქა შექმნეს და დღემდე მოიტანეს ქართული ხალხური სიმღერა. გიორგი დონაძეა დღეს ჩვენი სტუმარი, ის თავად მოგვახსენებს ბლექსი არენაზე გამართული ძალიან საინტერესო დასკვნითი კონცერტის შესახებ, გარდა ამისა 2 დღით ადრე გაიხსნა შავი ზღვის ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი ბათუმში და შემდეგ ურეკში და ასევე საინტერესოა პირველად გაიმართა საირმის ფესტივალი, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, ამ ფესტივალში მონაწილეობა მიიღო არაერთმა თბილისურმა ანსამბლმა და ქართული ხალხური სიმღერა გააცნო საირმეში დამსვენებელ ადამიანს, იქ ბევრი ადამიანი ჩადიოდა როგორც სტუმარი და ასევე უცხოელები იყვნენ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და მათ მოისმინეს ქართული ხალხური შემოქმედება. გიორგი, გთხოვთ, დაწვრილებით ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შავი ზღვის საერთაშორისო ფესტივალზე, მეორედ ტარდება ეს ფესტივალი და ახლა უფრო მეტი კოლექტივი წარდგა ფესტივალზე და მეტად უფრო დახვეწილი და საინტერესო იყო. მოგესალმებით, მივესალმებით მსმენელს, ნამდვილად ჩვენ შარშან დავაფუძნეთ ეს ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც შავი ზღვის პირეთში ტარდება და ქვია ესეთ შავი ზღვის ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი. წელს მეორედ ჩატარდა და ჩვენ გვინდა ძალიან რომ ეს იყოს ტრადიციული, ანუ გვინდა რომ ყოველწლიური იყოს ეს ფესტივალი, გახდეს უფრო ცნობილი მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ფესტივალის ცნობილობა და ცნობადობა პირდაპირ მოქმედებს ესე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ამაღლებაზე და მართლა ძალიან საინტერესოა. ხა ჩვენს
წინა თაობის ანსამბლებს და ზოგადად ქართულ ანსამბლებს, როგორც ქორეოგრაფიიდან, ასევე ხალხური სიმღერის ანსამბლებს მოვლილი აქვს მთელი მსოფლიო იცნობს ჩვენს ფოლკლორს, მაგრამ სამწუხაროდ თქვათ არ ხერხდება და ვერ ხერხდებოდა იმ ხალხის აქ ჩამოყვანების ვის განსუფრებაში მოდის ჩვენი ხალხური სიმღერისა და ცეკვის ნახვით და დავიწყეთ 2 წელია უკვე ჩვენ მართლა წელს უფრო მრავალფეროვანი იყო 7 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას და ჩვენ გვინდა ყოველწლიურად ჯერ მასშტაბის გაიზარდოს დღეების რაოდენობას გაიზარდოს ფესტივალის რომ სტუმრებმა უფრო კარგად მოახერხონ თქვა ადგილობრივების და ერთმანეთის გაცნობა და ზოგადად ქვეყნის ნახვა უფრო კარგად მოხერხდეს და ფოლკლორის სხვა დარგებით შეიძლება ჩაერთოს ამაში მაგალითად დაემატოს თქვა მეცნიერული კონფერენციები თქვა დილის საათებში როდესაც ჩვენი ფოლკლორის ცენტრი აშენდება და უკვე დასასრულს არის გასული ბოლოში მასში ოზურგეთში საკმაოდ დიდი რესურსია ამ ცენტრს და გვინდა რომ კონფერენციები ჩატარდეს, უბრალოდ ეს იქნება განსხვავებული ფორმატის, ამაზე მუშაობს ჩვენი მეგობარი ეთნომუსიკოლოგი ესპანელი და მისი რჩევით მოხდება, ანუ ის იქნება ყველაფრის ხელმძღვანელი საკონფერენციო ნაწილის, უნდა მოხდეს მაქსიმალურად თანამედროვე შეხედულებები, თანამედროვედ ისე არა როგორც თქვა ტარდებოდა ჩვენ ამით არავის არც ვაკნინებთ არაფერი, უბრალოდ გვინდა რომ უფრო ისეთი გასაგები და დახვეწილი როგორც ტარდება ესპანეთში, საფრანგეთში თუ ამერიკაში ესეთი ტიპის კონფერენციების შემოღება გვინდა, ამ ფესტივალში ჩართვა და რაც შეეხება თვითონ საკონცერტო ნაწილს ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მეზობელი ქვეყნებიდან იყვნენ ძალიან კარგი ანსამბლები, ასევე იტალიიდან ყავდა და ესპანეთიდან, უკრაინიდან, პოლონეთიდან მართლა საუკეთესო ჯგუფები. გახსნა იყო ბათუმში, შემდეგ ურეკში და მე დასვენეთ კონცერტი ბლექსი არენაზე. ძალიან დიდი რესურსი და დრო დაგვრჩიდა რომ არენაზე კონცერტი მომზადებულიყო საუკეთესოდ. რა თქმა უნდა, ეხლა ესეთი შერეული კონცერტის ჩატარება ძალიან რთულია, როდესაც ყველა ანსამბლს თავისი გახმოვანება ჭირდება, თავის თქვათ წესები აქვს სცენაზე და ამიტომ იყო შეიძლება ითქვას აი გალა კონცერტისთვის დამახასიათებელი აი სიტუაცია რომელიც შეიძლება დროში ცოტა მეტად წავიდა მაგრამ ეს გალა კონცერტისთვის სოლო კონცერტის დასვენილი კონცერტისთვის ჩვეულებრივ მიღებულია და როდესაც თქვა არენაზე ამ ერთი ანსამბლი ატარებს კონცერტს რომელიც კონკრეტული არ აქვს მნიშვნელობა იმას თავიდან ბოლომდე გახმოვანება და განათება აწყობია და ჩვენ ყველა თქვა ანსამბლს თავისი ხარები ქონდა განათების მხრივ, გახმოვანების მხრივ და ზოგადად ლოჯისტიკის მხრივ ადგილზე და ძალიან რთული იყო, თუმცა ჩვენმა რეჟისორმა ნიკაშვილიძემ მართლაც იდეალურად გაართვა თავი. იყო შეიძლება პატარა პრობლემა გახმოვანების ვინაიდან დარბაზი გადახურული იყო, ნაწილობრივ იყო ღია და ამან მაინც ის ხმა ვერ მოგცარა ჩვენ გვინდოდა, თუმცა ხმის რეჟისორებმაც მიშა გელოსანიძემ და რომა დუმაძემ მშვენივრად გაართვეს ამ შემთხვევაში თავი. გარდა საინტერესოა ერთი რამ დღეს წელს უკვე 7 ქვეყანა მონაწილეობდა რომ გითხრათ რომელი ქვეყნებს მიეცათ საშუალება რომ ფესტივალში მონაწილეობა მიიღოთ და საინტერესოა ცეკვის ანსამბლებიც იყო თუ სიმღერის როგორ იყო დაკომპლექტებული მთლიანად ფესტივალის ეს ფორმატი ჩვენ ამ ფესტივალში 2 წელია უკვე გვეხმარება დიპლომატიური კორპუსი ესე ვთქვათ რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის მოვლინებული ელჩები და ყველა ის ანსამბლი, ვინც თქვათ იყო ჩვენთან წარმოდგენილი, ზოგი იყო ჩვენი შერჩევით, მაგალითად იტალიელები და ესპანელები ჩვენ თვითონ შევარჩიეთ, ან ჩვენ ვინც გვინდოდა ის ჩამოვიდა, ის ხალხი ჩამოვიდა და ასევე ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ მაღალი დონის ანსამბლები თქვათ სახელმწიფო სტატუსის მქონე, ან უფრო ცნობილი ანსამბლები ყოფილიყო ჩამოსული და თურქეთიდანაც თქვათ ართვინიდან იყო ერთ-ერთი ახალგაზრდული ჯგუფი ჩამოსული, რომელმაც როგორც ვიცი შარშან ფესტივალში გაიმარჯვა, იქ პირველი ადგილი აიღო როგორც ქორეოგრაფიულმა ჯგუფმა. ეს იყო მარტო ცეკვის ანსამბლი, თუმცა იქ ინსტრუმენტალისტები მღერდნენ კიდევაც რაღაც ნაწილში და სო ქართული მუსიკის ელემენტები. კი, აქ ართვინიდან იყვნენ და იქ ბევრი ქართველი იყო. იქ ცხოვრები ქართველი მონაწილეობდა და პრინციპში ქართული ანსამბლი იყო და ცოტა გაკვირვება გამოიწვია ჩვენი მაყურებელს სვენელის მხრიდან რომ ხორუმის თემი დაიწყეს თქვა რიტმით მუსიკაც გავდა ძალიან და
ნუ ამაში არაფერი არ გასაკვირდო ჩვენი უფრო მეტი ქართველი იქეთ ცხოვრობს თურქეთში ვიდრე ჩვენს ქვეყანაში ამიტომ ეს ბუნებრივია პირიქით ნახეს თავიანთი ესე ვთქვათ ქვეყანა უმეტეს ქართველი იყო მასშტაბში ასე იყო სომხეთიდან ანსამბლი ფოლკლორული ჯგუფი ეს სიმღერის და ცეკვის რომელიც მას პრინციპში უფრო ავთენტური შეგრძნება ქონდა რომ უფრო ნაღდი სომხურ ფოლკლორს ასრულებდნენ თუმცა ვფიქრობთ რომ თავიანთი ქვეყანა ისე წარმოაჩინეს როგორც წესი და რიგია და როგორც მათ ეკადრებათ ასევე ძალიან მაგარი ჯგუფი იყო ჩემთვის ყველაზე გამორჩეულები იტალიელები რომლებიც ჯენოადან რომლებიც თავისი სტილი აქვს მაგათ სიმღერის და ისეთ საოცრად ვერ მემინდა ეს ჯგუფი კიდე ერთხელ მოვუწიო საქართველოში და უფრო მეტი დრო დაუთმოთ მათ რომ ჩვენ მას ვნახოს და სპეციალური სტუმრები ყავდა ესპანეთიდან საინტერესოა ეს მიდგომაც, როდესაც ფესტივალს უკვე მეორე წელია ყავს სპეციალური სტუმარი, პირველად იყვნენ ინგლისელები ლონდონიდან ჩამოვიდნენ არაჩვეულებრივი გუნდი, რომლებმაც მართლა ცეცხლი დაანთეს ფლექსი არენაზე და ახლა იყო ყველასათვის ძალიან ესეთი საინტერესო და დიდი ინტერესი ჩენს ყოველთვის, როცა ესპანელებთან გვაქვს შეხება და ისინი წარმოადგენენ ფლამენკოს, სწორედ ყველაზე დიდი დრო უნდა ითქვას, რომ ფლექსი არენაზე დაეთმო ესპანელებს და მათ მართლაც ესეთი განსხვავებული და ვფიქრობ პირველად იყო პრინციპში ფლექსი არენაზე ასეთი ჯგუფი და ესპანელები და ვფიქრობ რომ მართლაც მაღალი დონე აჩვენეს მათ ჩვენ ფესტივალს. და ჩვენ მსმენელსაც უთხრათ რომ ფლამენკო ეს ის კულტურაა რომელიც იუნესკომ თავის ნუსხაში შეიტანა და ისიც დაცვის გზაზეა ისე როგორც ზუსტად იმ სტატუსს ინარჩუნებს რასაც ქართული ხალხური სიმღერა. გარდა ამისა იყვნენ პოლონელები კიდე. ფლამენკო ისე პოპულარულია მას დაცვას გისჭირდება. ასე თქვენ სხვათა შორის ქართულ ხალხურ სიმღერაზე ჩვენ რო ჩავედით იქ სანამ გადავიდეთ იმდენი გუნდია რომ დასაცავია მგონი აქ არის დასაცავი ადგილზე და შიგნით სანამ გადავიდოდეთ ქართულ ანსამბლებზე იმიტომ რომ სანამ როცა გაიხსნა ფესტივალი ორი დღის განმავლობაში სხვადასხვა რაიონის ანსამბლი იყო წარმოდგენილი ასევე თბილისიდანაც იყვნენ ანსამბლები მოდით მოვისმინოთ რამდენიმე წუთიანი საინტერესო სიმღერა ეს არის პოლონელების შესრულებით ეს არის ანსამბლი დოლინა პოპრადუ და შემდეგ განვაგრძოთ უკვე საუბარი
თქვენ მოისმინეთ ანსამბლი პოლონეთიდან, საინტერესოა რომ ეს მუსიკა გავრცელებულია პოლონეთის მაღალმთიან რეგიონებში და ანსამბლმა დოლინა პოპრადუმ შემოგთავაზა ეს საინტერესო სიმღერა, მათ შეასრულეს საინტერესო წარმოდგენა ბლექსი არენაზე. საინტერესოა ერთი რამ მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ სამეცნიერო ნაწილი, უნდა აღვნიშნო რომ სიმპოზიუმი იმართება თბილისში და ყოველთვის კონსერვატორიის მრავალხმიანობის ცენტრი ასეთი მიდგომით ძალიან საინტერესო ღონისძიებას სთავაზობს ხოლმე მეცნიერებსაც და მოყვარულებსაც. ხაზი ყავს ტელეფონ ხაზი შევსო და გავუძლებთ. დიახ, ისმენთ ხოს. ალო მოგესალმებით, მისმოწმე საგრაველიშვილი ხონის რაიონიდან. მოგესალმებით. ასეთი კარგი სიმღერის წარმოჩენისათვის ბატონო დავით, ბატონო თქვენს მიესალმები. მინდა გითხრათ რომ არ ყოფილიყო თქვენი გადაცემა, რამდენი სიმღერა დაიკარგებოდა, რამდენი კარგი სიმღერა დაიკარგებოდა. და მინდა ვუსულოთ თქვენ გადაცემას, რადიოექს სისტემატურად ყოფნას ისვაც წარმატება. This country ჯანმრთელობა, ბევრი ფესტივალები, ბევრი კარგი შესანიშნავი საიდუმლოები და აზროვნებაა ფესტივალი მართლა ბევრი წავდება, მაგრამ სულმორი და ინგლისის ყველა აქვს უყურების საშუალება ვერ მიღება. საქართველოს რადიო ერთი ეთნოსოიდოც ყველაფერს ეკეთებს იმისათვის, რომ ეს სულმორი ისე დიდი მაგალითის ყველას. უღრმესი მადლობა, ბატონო მიტროფანე, დიდი მადლობა, მართლაც თქვენი თანადგომა ყოველთვის ეტყობა ჩვენ ეთერს. კიდევ ერთი მსმენელია. გამარჯობა. მოგესალმებით. ბატონო ზურაბ. მოგესალმებით ყველას. და მიხარია ყოველთვის კონტაქტ შეხვედრა და რა თქმა უნდა, უკვე ბანალური ფრაზაც კი ეგ. ახლა მე სტუმართან მაქვს ერთი შეკითხვა. просто დავით ხოვნა თუ წეადება ყველასთან რა. ძალიან მაინტერესებს კორსიკული, ლიგურიული, აი პირენეს ნახევარკუნძულის ფოლკლორი, ხო? აბათ ფოლკლორი ძალიან მაინტერესებს მე. წლების წინ 90 წელი იყო თვარსები, მაშინ მელმა პირველმა არხმა ტელევიზიამ გადასცა ლიგურიული სიმღერები. სახტად დავჭი ხო მაშინ. მეგონა რომ არ გამოეცხადებათ ეს ლიგურიელები არიან ესე იგი აპენის ნახევარკუნძულზე აცხოვრებელი. შეიძლება გურულები გიყო. მე მეგონებოდა ლიგურია. დავგეთ სახელწოდებას ხო? ლეგურია სვანურად თუ თარგმნით. ხო. ვიფიქრებდი ეს ქართული სიმღერა იყო ადგილ. სვანური სიმღერები კახურ სიმღერებს. წარმოგიდგათ ორივე ხო განსხვავებულია სვანური და კახური. რაც არ უნდა იყოს. და ორივეს მოიცავდა ეს ლიგურიელების ფოლკლორი. ეს საათიანი მოგიაზღვა დაახოთ მაშინ კონცერტი. არ ვიცი. და კიდევ მეორე რომ არ ეთქვათ რომ ეს ლიგურიელები არო, თავთლო ქართული სიმღერებია მეთქი. აი დიდი მადლობა. ჩვენ სიტყვა მოიტანა უკაცრავად ნიშნავ თქვენ კი სადავსით კითხვა უკვე და სამეცნიერო ნაწილზე გადახვით, მაგრამ ორივე მსმენელის ზაშაშიმილი არ გამოვეხმაურე, იმიტომ რომ ისეთი კითხვა დაისვა ორივეს მხრიდან, რომ ამაზე ალბათ უნდა გავაგრძელოთ საუბარი და გიორგის მიმართ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გაიმართა შარშანდა წელს მართლა საერთაშორისო ფესტივალი ბლექსი არენაზე და საოცარის იყო რომ ფაქტურად 10,000 კაციანი დარბაზი შეივსო და წელს კიდე იმით იყო უფრო მნიშვნელოვანი, გაფართოვდა უფრო რუკა გეოგრაფიული უფრო მეტი ქვეყნები შემოგვიერთდა და გიორგი, აი ამ მსმენელების ზარის მიხედვით ხომ არ გეგმავთ რომ ეს ქვეყნებიც მომავალ წლებში მოიწვიოთ? მსმენელი ყავს კიდევ. დიახ, გისმენთ. ალო მოგესალმებით. ისიც მე აი შეკითხვა მაქვს ზუსტად თუ აპირებს ჩრდილოეთ კავკასიიდან მოწვევას ანსამბლების თუ ცეკვის თუ სიმღერის ეს ერთი და მეორე კიდევ ვიცით რა მინდა გითხრათ ახლა ეს თქვენი სფერო შეიძლება არ არის მაგრამ აი როდესაც ინტერნეტში შედიხარ კომენტარებში ჩვენი სიმღერების გვერდს ხშირად წერენ ხოლმე უცხოელები რომ ჩვენ ქართველების სიამაყით რომ აი რა გვაქვს და უცხოელი აი ინგლისელია ერთი ხშირად ამბობს ხოლმე რომ ჩვენს გვაქვს ირლანდიელებს მსგავსი სხვა ერებსაც აქვს და აი ეს გადაცემაში არ შეიძლება ხოლმე რომ ზოგჯერ შეგადაში რაღაც მოგვასმენინოთ რაღაც ანალიზით გავუკეთეთ თუ შეიძლება თუ რაღაც ბევრს ვითხოვ ახლა მე არა ჩვენი გადაცემის თემა ზუსტად თქვენ არ გადაგიხვევია და ჩვენ მქონდა კიდევ სტაილობა რომ პერიოდი 3 წლის განმავლობაში იყო გადაცემები სადაც ვასმენდით ჩვენ აუცილებლად შევეცდებით რომ ეს სრული აგისმოთ თავაზებს ნამდვილად რაც შეეხება
სპორტსიკულსაც სხვა საინტერესოა ძალიან მართლა და მე ვფიქრობ რომ როცა უბრალოდ ისეთ პერიოდშია ახლა წარმოიდგინეთ ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ ანსამბლების ჩვენთან მოწვევა მაგრამ ისე ემთხვევა ეს კონცერტები და უბრალოდ ვერ მოხერხდება მათი აქ ჩამოსვლა რეპეტიციებია და უმრავი სხვა ისეთი დაგეგმილი ღონისძიება რომელიც ხდება ფორმატში ფესტივალის და გამოყვანა ფორმატიდან ცოტა რთულია ასევე სიმპოზიუმი როცა იმართება ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ ხოლმე მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მომავალში გავაკეთებთ გადაცემებს სხვადასხვა ქვეყნის ფოლკლორთან დაკავშირებით. ჩვენ ვისაუბრეთ ხო სამეცნიერო მიმართულებით მინდოდა თქვენ ახსენეთ რომ შეიძლება მომავალში ჩაერთოს კიდევაც ეს სამეცნიერო ხაზი ამ ფესტივალში სადაც ასე ვთქვათ ქართველი მეცნიერები და უცხოელი მეცნიერები გაცვლიან აზრებს და წარმოდგენებს ქართული ასევე მსოფლიო ფოლკლორის შესახებ და საინტერესოა ქართული ანსამბლების მონაწილეობა ამ ფესტივალში რომ გითხრათ კონკრეტულად რომელი ანსამბლები მონაწილეობდნენ და როდის იყო მათი კონცერტები ფოლკლორის ფესტივალის ფარგლებში. კი ბატონო, ანუ ჩვენ ჯერ წერანგვე ვისაუბრეთ ხო სამეცნიერო ეს არ იქნება ისეთი ფორმატის როგორც არის მაგალითად სიმპოზიუმი უკვე რომელიც რამდენი არც მახსოვს იმდენჯერ ჩატარდა და ისეთი 2 წლიდან მოყოლებული ყოველთვის ძალიან დიდი საქმე გააკეთა ქართული ფოლკლორის და მეცნიერების წინაშე და აგრძელებს ამ ყველაფერს ჩვენც საერთოდ მივიღია მონაწილეობა და სულ პრინციპში პარტნიორები ვართ ამ სიმპოზიუმს ის არის უფრო ღრმა ესეთი მეცნიერული სიმპოზიუმზე მაქვს საუბარი ჩვენ იქნება უფრო შედარებით დასაწყისისთვის ყოველ შემთხვევაში იქნება უფრო მცირე გაცნობით ხო ანუ არ იქნება ბევრი მეცნიერი არ მეიღებს უფრო ახალგაზრდებზე გვექნება აქცენტი და თანამედროვე მიდგომებზე რაც ასე შემოგთავაზეს ჩვენი მეგობარი ესპანეთიდან ჩვენ მივანდეთ მას ეს მიმართულება და მე მე ლოტბარი ვარ და თქვა ეს კარგად კი მინახავს ბევრი კონფერენცია მაგრამ ამის ორგანიზებას თავის შესაძლოა ჭირდება ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერი და ამიტომ მივანდეთ ამ ადამიანს და ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება ხა დასაწყისისთვინანვე არ იქნება ესეთი რაღაც სასაული მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის შენობა რომელიც ჩვენ თავდება იქ მოგცემს საშუალებას რომ ესეთი რაღაცები გავაკეთოთ რაც შეეხება უცხოელების კორსიკელების ჩამოყალიბება ჩვენ თავიდანვე გვინდოდა ეს და გვინდა დღესაც მაგრამ იქ ბევრი ანსამბლი ძალიან ბევრს მოგზაურობენ და ვერ დავამთხვით ძალიან გვინდა შემდეგ წელს რა თქმა უნდა აფრიკიდანაც ძალიან დიდი ხანია აი კიდე ჩვენ მოსვლა დასაკითხა ჩრდილოეთ კავკასიიდან თუ იქნება აფრიკიდანაც გვინდა და ირლანდიიდანაც სხვათა შორის ჩამოვიყვანა ჯგუფები რაც შეეხება მსმენელს დასმულ კითხვას იმის გამო რომ ჩვენ ვთქვათ ცოტა ამ შედარებით ქართულებულია ურთიერთობა მათთან პოლიტიკური მდგომარეობის გამო მათთან კი რუსეთთან აქედან გამომდინარე ჭირს მათთან ჩვენს გვინდოდა ჩასვლა და ამაზე ჩვენ ძალიან დიდი ხანია მუშაობთ ამ ფესტივალის ფარგლებში ზოგადად რომ მათთან რაღაცნაირად თუ ძალიან გავს ჩვენს ვთქვათ ცეკვები განსაკუთრებით მე ძალიან უნიკალური პოლიბუს აქვს სამხმიანი სიმღერაც აქვს დაღესტანში და ძალიან მაინტერესებს და ყოველ შემთხვევაში ამაზე ვფიქრობთ როგორ მოხერხდება განაირად მარტო ჩვენი გადასაწყვეტი არა თუმცა ყველაზე ადვილი მაგათ ჩამოყვანა პირდაპირ შემოვლენ საერთაშორისო ერთხელ დაისვა გიორგი კიდე კითხვა რომ პიგმეებს აქვს ძალიან საინტერესო უმრავლესობა ძალიან რთულია ჩამოყვანა მაგრამ იმათი ჩამოყვანა რამდენად ვიცი იმიტომ მართული პასპორტები არ აქვს იცით არის მე პირადად მქონდა შეხვედრა მალაიზიაში მათთან ეს უმაღლესი დონის ანსამბლია რომლებმაც წარმოადგენს საკუთარი აი იმ ტერიტორიაზე სადაც ისინი ცხოვრობენ წარმოადგენს თავისი ფოლკლორი და მაშინ იყო საუბარი საქართველოში მოწვევაზე და მათ პროდიუსერს როცა ჩვენ ვესაუბრით მან მითხრა რომ მათი ასე იგი ჩამოყვანა მხოლოდ შეიძლება მაშინ როცა მათ რამდენიმე ქვეყანაში აქვს ტური ანუ ის რომ აი ჩვენ ეს ახლა გვინდა რომ ჩვენ ჩამოვიყვანოთ ძალიან რთულია იქიდან მათი გამოყვანა ამ შემთხვევაში თუ ისინი ჩარჩნენ თავის ტერიტორიაზე გამორიცხულია მათ ვინმე ასე ვთქვათ უზრუნველყოს მათი ტრანსპორტირება ტრანსპორტირება პლუს
ძალიან ბევრი ტექნიკური დეტალია გასაკეთებელი, რომელიც და იუმორის გარეშე ვაბი, ვიცი რომ მათ პასპორტები არ აქვს თითქოს ხეზე ცხოვრობენ. აფრიკული სხვა სახელმწიფოები, ეს ტერიტორიები, სადაც არის ასე ვთქვათ, პასპორტი საელჩო ამ შემთხვევაში, მათ უზრუნველყოფს ხოლმე ეს ქვეყნები მათ ჩამოყვანას ამ შემთხვევაში. ფიქრობ რომ საქართველოშიც აუცილებლად დადგება ის რომ აფრიკელები ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ფიქრობ რომ ბლექსი არენაზე იქნება მართლა საინტერესო ესეთი ღონისძიება. ჩვენ ვისაუბრეთ იტალიელებზე, ჩვენ მოვისმენთ რა თქმა უნდა იტალიელებს, მაგრამ უნდა ვთქვათ სპენელი ყავს ხაზი მშვიდობა. დიახ, გისმენთ. მშვიდობისა ჩვენ ჩაკრულოს დიდებულ სტუმარს მინდა მოგეფერებით და მოგესალმებით. ძალიან საინტერესო და ძალიან სასიკადულო გადაცემა გაქვს და შეკითხვა მაქვს ბატონო გიორგი, ასეთი საინტერესო და ასეთი თემაზე გაქვს ჩვენი ხალხური მრავალფეროვანი მართლა უნიკალური შემოქმედების ფესტივალის ჩატარება შავი ზღვის პირეთში, აგერ ჩვენ საირმეში, რომელიც ახლა წყალტუბოს ეკუთვნის უკვე საირმე. ასე რომ შეკითხვა ისე მაქვს რომ შეკვეთილში თუ ყავდათ ეს ხალხი თუ სადატარებდით შეკვეთილი ყოფილა რაღაც უნიკალური ციცინათელა მე არ ვიცი როგორი თქვენი შეხედულება და თქვენი ისა და ძალიან მივესალმებით თქვენს ასეთ მოღვაწეობას თქვენ ასეთ ქართული ხალხური კულტურის ასე საზღვარგარეთ და მსოფლიოს რომ აცნობდა დიდი მადლობა ლალი დავით და ყველა თქვენ ამ გადაცემისათვის და დიდი სიყვარულით მოგეფერებით წყალტუბოდან. უგუნესი მადლობა. ჩვენ გქონდა შეკვეთილში ზუსტად ურეკში შეკვეს ბლექსი არენა თვითონ ციცინათელას გვერდით არის და არის შეკვეთილის ტერიტორია და ამიტომ ყველა ის ანსამბლი ვინც ჩამოვიდა 2 დღე რეპეტიცია და მერე კონცერტი იყო შეკვეთილში და ნახეს ციცინათელაში მე მგონი რაღაც ყველა ჯგუფი ვერა, მაგრამ ვინც მოახერხა, იქაც იყვნენ წასულები და დაათვალეს ის ზოგადად ურეკი, გურია, ქობულეთში ცხოვრობდით სასტუმროში და ძალიან კარგად ნახეს ის ნაწილი, თუმცა თვითონაც გამოთქვისურული რომ სხვა საქართველოს თბილისის ნახვაც უნდათ, მაგრამ ვერ მოახერხეთ, ვიდრე ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ფესტივალის დღეების რაოდენობა გავზარდოთ და სამერის მაგერას იყოს 5 დღე. კიდევ ერთი მსმენელია. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა. მე გახლავართ რა? დიახ. რა მაინტერესებს იქნება შეძლოთ თქვენა და ჩანაწერები გააკეთოთ იმათი ფოლკლორის აი რომელსაც ახლა ხალხი მსმენელები აღენებდნენ და მოგვასმენინოთ თუ ამას გააკეთებთ აუცილებლად ჩამოყვანა ახლა მართალია ძალიან დიდ თანხებთან არის და სულ ყველაფერთან არის დაკავშირებული და ძნელია და აი ესეთი რამის გაკეთება მე მგონია შეძლებთ იქნება გააკეთოთ. დიდი მადლობა წინადადებისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ გიორგისთანაც ჩვენ მაგაზე გქონდა კიდევაც მოლაპარაკება და ვაპირებთ მოლაპარაკებას, რომ ეს კონცერტები რაღაცნაირად მოგვაწოდოს, რომ ჩვენ ეს კონცერტები გადავცეთ ჩვენს მენელს ყველას არ აქვს საშუალება დასწრების ამ კონცერტებს. კი, ჩაწერილია პრინციპში ეს. ჩვენ წინაზეც გქონდა გიორგი საუბარი, რომ რა კონცერტსაც ფოლკლორის ცენტრი ვთქვათ, მოგცემს საზოგადოებრივ მაუწყებელს. ჩვენ გვაქვს ეს რესურსი, შესაძლებლობა, რომ ჩვენი გადაცემას ხშირად ხდება ხოლმე, რომ საკონცერტო ფორმატით უშვით, ვინაიდან დიდია ინტერესი ხშირად ჩვენი მსმენელისა და ხშირად გადაცემას ურჩევნიათ, რომ საკონცერტო ნაწილი მოასწრეთ. ამიტომ რასაც ვთქვათ, შეძლებთ რომ მოგვაწოდოთ სიამოვნებით ჩვენ. ამ შემთხვევაში უნდა ითქვას, რომ ბლექსი არენა თავად იღებს ყველა კონცერტს და იწერს და მათთან არის ხოლმე ეს მოლაპარაკება საჭირო ამ შემთხვევაში, რომ რა თქმა უნდა ჩვენ შევძლებთ. მე მინდა ჩვენ ვახსენეთ იტალიელები, რომლებიც არაჩვეულებრივად ხერივან, ჩვენ მოვისმენთ მათ მიერ შესრულებულ სიმღერას, მაგრამ უნდა ითქვას, რომ კიდევ ერთი იტალიური ჯგუფი იყო წარმოდგენილი ფესტივალზე, რომლებიც მესტიიდან მოდიოდნენ, მათმა ავტობუსს პრობლემა შეექმნა ტექნიკური, დააგვიანდათ და პირდაპირ სცენაზე შემოვიდნენ ისინი ურეკში და იმღერეს აღსანიშნავი იყო, რომ არ იყო პროფესიონალური ჯგუფი, ესეთი მეგობრებით დაკომპლექტებული გუნდი იყო და სწავლობდნენ წმინდა ტრადიციული იტალიური ნაწილის, სადაც ისინი ცხოვრობდნენ. იმ რეგიონალურ ფოლკლორს და მათაც მართლაც არაჩვეულებრივი წარმოდგენა შეუქმნეს ქართულ მსმენელს. მოდით მოვისმინოთ ახლა იტალიელების, ეს არის სამოყვარულო ტექნიკით ჩაწერილი ვიდეო, ასევე თქვენ მოვისმენთ სიმღერას, რომელიც
უფრო ნათლად დაგვანახებს თუ რა სასრულებენ იტალიელები და რა შესრულდა კონკრეტულად ბლექსი არენაზე. ახლა იტალიელების შესრულებული სიმღერა. ჩვენ სამწუხაროდ იმდენი დრო არ გვაქვს რომ წარმოვადგინოთ ყველა ანსამბლის შესრულებული სიმღერა, მაგრამ უნდა აღნიშნოს რომ ბლექსი არენაზე ქართული ანსამბლებიც იყვნენ წარმოდგენილები, ანსამბლმა ბასიანმა და ანსამბლმა რუსთავმა სიმღერით და ცეკვით, ასე ვთქვათ, მიიღეს მონაწილეობა და შესრულდა საფინალოდ მრავალჟამიერიც ჯანსაღმოთებაც. რა თქმა უნდა, მაგრამ მანამდე ანსამბლი იალონი მონაწილეობდა, კიდევ სხვადასხვა ანსამბლი იყო წარმოდგენილი. ძირიანი დიახ. შემოქმედი ამაღლება რეხეული ძალიან კარგი ადილეი მიიღო მონაწილეობა ამ იტალიელებთან ერთად, მაგათ პრემანელებთან ერთად იმღერეს. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ ზუსტად ფესტივალზე და ქაბატონმა ზეღანდასვა საირმის ფესტივალზე შეკითხვაც იყო და კომენტარიც გააკეთა და მოდ ფესტივალის მნიშვნელობაზე მინდა ვისაუბროთ გიორგი. რამდენად ამდიდრებს ის ჩვენი მსმენელის თვის ინფორმაციას თუ რა ხდება მსოფლიოში და აგრეთვე მსოფლიოსთვის თუ რა ხდება საქართველოში. ეს ხშირია გახშირდა აქაც ფესტივალი, თუმცა მთელ მსოფლიოში ყოველთვის იყო და არის თითქმის მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა სახის ფესტივალი და მათ შორის ფოლკლორული ფესტივალები და ჩვენთან აი წელს მეორჯერ გაიმართა საერთაშორისო ფოლკლორული ფესტივალი და პლუს წელს პირველად დაიწყო და ვფიქრობ ძალიან მისასალმებელია რომ რეგიონში გაჩნდა ასეთი ფესტივალის საშუალება როგორც იყო საირმის ფესტივალი. რომელიც გახდება საერთაშორისო ასეთი ჩანაფიქრებთ მომავალში. თუმცა წელს ეს იყო უფრო სასინჯი შეიძლება ითქვას. ოღონდ არა მარტო ფოლკლორით იყო, თუმცა პრიორიტეტული ფოლკლორი იყო, მაგრამ აქ სხვა ჟანრებიც მონაწილეობდნენ. მოდი ვილაპარაკოთ ამ ფესტივალების მნიშვნელობაზე და საირმის ფესტივალზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება უფრო მეტად. და იმას რომ მიბაძონა შეიძლება სხვა ქველმოქმედებმაც რომ რეგიონებში უფრო მეტად გააცნონ ხალხს რა ხდება. საირმის მუსიკალური ფესტივალი ესე ქვია, წელს იყო მეტი ფოლკლორი, ვიდრე თქვა სხვა მუსიკალური ჟანრები და დარგები, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სპეციალურად იმ დამსვენებლებისთვის და იქ არის ძალიან ბევრი უცხოელი მაისის ბოლოდან სექტემბრის ბოლომდე არის სულ სავსე ეს სასტუმრო და არა მარტო ერთი სასტუმრო თქვა და ქაურმა მენეჯმენტმა ადმინისტრაციამ და დამფუძნებლებმა თვითონ ამ საირმის
მოიფიქრეს რომ ფესტივალი ჩაატარონ თქვა და ჩვენ ვართ პარტნიორები ფოლკლორის ცენტრი თვითონ საირმე კურორტი საირმე და ვფიქრობთ რომ გაისათაც ყოველწლიური იქნება ეს ფესტივალი წელს იყო როგორც აღნიშნე უფრო მეტი ფოლკლორული ანსამბლი თუმცა გაისათ ვფიქრობთ რომ სხვა ჯგუფების ანუ სხვა საერთოდ კი ჩაერთონ და არ იყოს ამდენი ფოლკლორი იმიტომ რომ მაინც ახალ მუსიკალური ფესტივალი ქვია თავიდანვე ესე დავარქვით ეს იყო თავიდანვე გათვალისწინებული რომ ყველა შაბათს კონცერტი უნდა ჩატარდეს ხანდახან შაბათ კვირასაც ტარდებოდა ანუ ჩვენ გაისად ვეცდებით დავიწყოთ ივნისის თვიდან და 3 თვის განმავლობაში ჩატარდება ეს ფესტივალი და ამდენი სიმართლე გითხრათ იქ საათნახევარი 2 საათიანი კონცერტი უნდა ჩატარდეს და ყველა ანსამბლი მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ჯგუფი ყავს ჩვენ ქვეყანაში და საქართველოში ესე მრავალფეროვანი პროგრამის წარდგენას 2 საათის განმავლობაში ამდენი ანსამბლი თქვა რომელსაც ეს შეიძლება არ იყოს ამ აქედან გამომდინარე ის ანსამბლები შეირჩევა ვინც სრულფასოვან ანუ უფრო მრავალფეროვან პროგრამას წარადგენს ამ ფესტივალზე და დიდი საქმე გააკეთეს ეს რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ კურორტისთვის მოიზიდოს უფრო დამსვენებლებს და გაეცნობიან კიდევ საქართველოსაც ჭირდება თავის შეხსენება ეს არ არის რომ ხანდახან უცხოეთში უფრო გულდასმით უსმენენ ქართული ხალხური სიმღერების უცეკვის კონცერტებს ვიდრე ჩვენთან და ეს რახან ჩვენია ასე გონიათ რომ სულ იქნება და აქედან ჭირდება ხარდაჭერა ამ საქმეს და რეგიონში ამიტომ რეგიონში საირმე იქნება ეს სხვა კურორტი სხვა ქალაქი ძალიან მნიშვნელოვანი არის ფესტივალის ჩატარება ჩვენ ვისაუბრეთ ორ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე რომელიც შეეხო შავი ზღვის ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალს და საირმის ფესტივალს, რამაც მართლაც დიდი საქმე გააკეთა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ის უფრო საინტერესო იქნება და ამაში ბევრი ქვეყანა ჩაერთვება. რაც შეეხება ანსამბლ ბასიანს, მინდა გკითხოთ და ასევე მინდა გკითხოთ მოკლედ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის მიერ დაარსებულ სკოლებზე, უკვე იწყება სასწავლო წელი და რას გეგმავს ცენტრი ამ მიმართულებითაც. ბასიანსაც შეეხება ჩვენ პრინციპში სულ რაღაც რეჟიმში ვართ, სამ კონცერტი გვაქვს საირმის ფესტივალის მიღეთ მონაწილეობა არენაზეც ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალზეც გამოვიდა ანსამბლი. სულ თვეში, ორ თვეში ერთხელ მაინც უცხოეთში ვიწევს კონცერტის ჩატარება რამოდენიმე სოლო კონცერტის განსხვავებული პროგრამებით. ძალიან გვინდა საქართველოს ჩავატაროთ კონცერტი, ოღონდ ზუსტ დროს ვერ ვიძახით ყოველ შემთხვევაში. წელს თუ ვერ მოახერხეთ ნოემბერში ან დეკემბერში შეიძლება თებერვალში ჩავატაროთ და ვემზადებით ამას, რომ ჩვენ განსხვავებული პროგრამა გვინდა აქ იყოს, რომ ჩვენ მსმენელი იცნობს ბასიანს და თქვა ის სიმღერები რაც აქამდე ვიმღერეთ, თქვა არ იქნება საინტერესო არ ჩვენთვის და მსმენელისთვის და ვფიქრობ, რომ ახალი რეპერტუარი წავსდგებით კი რაღაც გვინდა განსხვავება სრულიად ისეთ განსხვავებას ვერ გავაკეთებთ მაგრამ ნელ-ნელა ზოგადად ვფიქრობთ რომ რაღაც ისეთი რაღაცები გავაკეთოთ რაც მანამდე შეიძლება არ გავაკეთებდე მე არ მიყვარს ხა არავის არ გავაკეთებ როგორ ყველას დიდი წვლილი აქვს ამას რომ ბასიანს რაც თქვათ აქამდე თქვათ შეიძლება რაღაც ეგოს ელემენტი იყოს რაღაც ოღონდ ცოტა განსხვავებული თუ გამოგვივიდა ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ რომ თებერვლისთვის მოვასწრებთ და ჩავატარებთ ხალ აქ ჩვენს დედაქალაქში კონცერტს რაც შეეხება სკოლების თემას ჩვენ ახლა შუახევში მივიღეთ გუშინ ინფორმაცია რომ იქ წლიდან 2018 წლიდან ვფიქრობდით რომ თვითონ ამ წლიდანვე უნდა დავამატეთ ერთი სკოლა სადაც ჩვენი კურსდამთავრებული ბათუმში ვინც არის ჩვენი საავადმყოფო სკოლის ისივლის იმიტომ რომ აქვს მაგის საშუალება რომ და დრო რომ ეს ორივე შუახევში ჩაატაროს გაკვეთილები და თქოთ ბათუმში ზურავერძაძე ასევე გალობის მიმართულებით ვიყოლება ბესობერიძე რომელიც საკმაოდ კარგი მცოდნე არის ქართული გალობის და ეს იქნება 21 სკოლა ძალიან რთულია ამ სკოლების მართვა ჩართულია ბატონი მიშა ჩართულია და თითო სკოლაში დადის და ორ თვეში ერთხელ მაინც იქ ამოწევს
ზოგან ძალიან კარგი სიტუაციაა, ზოგან მეცველოდი და სამწუხაროდ ვერ გამართლა. ამდენი ამ ხელას 1000 ბავშვამდე ყავს და ეგ ლოტბარები ყველას ერთნაირად არ შეუულია და ამიტომ ამას უნდა ძალიან დიდი ყურადღება, ძალიან დიდი ადამიანური რესურსი, ჩასვლა, შემოწმება, მითითებები და ძალიან რთული არის. არ მეგონა ესე თუ გართულდებოდა იმ რეგიონებში, რომელშიც უფრო მეცველოდებოდით, უფრო სხვა რეგიონებმა აჯობებს, მაგალითად, დავასახებ ზესტამოს ხავს ძალიან კარგი საუბარი სკოლა ონში სულ ახლახან გაიხსნა და მე მგონი ყველას გაასწრეს ფოთში არის ძალიან კარგი რაც თავარი არ არის ერთნაირ სვანეთში არ არის ისეთ როგორც გინდოდა ყოფილიყო სამწუხაროდ აი ეს არ მინდოდა მეთქვა ახან ახსენეთ მაგიტომ და ველოდებოდით უფრო მეც თუმცა იქ რაღაც გარკვეული მიზეზები იყო ამის საპატიო და ეხლა დაველოდებთ კიდე ცოტა ხანში სევითას ზემო სვანეთში და ქვემო სვანეთში და მე მივიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას. უბრალოდ ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს სკოლები იყოს ნაღდად მომსახუროს იმ საქმეს, რასაც ქართული ხალხური სიმღერის ოჯახებში შეტანა და ბავშვებისთვის თქვათ მისაღებიღებული იყოს და საოჯახო მუსიცირების ტრადიციაც გინდა დაამკვიდროთ ხო ეს რეგიონებში. საოჯახებმა უნდა გააკეთონ ჩვენ ყოველდღე ამას წავახალისებთ ამას როგორც რანერანერ შეგვეძლება. მართლაც საინტერესოა, სასაუბრო ბევრია, დარწმუნებული ვარ ჩვენ ხშირად შევიკრიბებით და ვისაუბრებთ საქართველოში ფოლკლორში არსებულ ვითარებაზე. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, ჩვენი სტუმარი იყო ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორი და ჩვენ დავასრულებთ გადაცემას. ვფიქრობ, მომავალში კიდევ ბევრ საინტერესო თემას შევეხებით, რომელიც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის, რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს უნდა უთხროს დიდი მადლობა, იმიტომ რომ ყველა იმ წამოწყებას ის მხარში უდგას. წარმატებები ფოლკლორის ცენტრს. ჩვენ დიდი მადლობა. მე და ჩვენ მადლობა გადავხადოთ ჩვენი ხმის რეჟისორს ინგა გურგენაძეს ძალიან დიდი მადლობა და მადლობა ჩვენს ყველა მსმენელს, ვინც ასე აქტიურად გვეხმიანება და მართლაც გულშემატკივარია ჩვენ ამას გრძნობთ. დიდი მადლობა ჩვენ ტოვებთ ანსამბლ ბასიანის შესრულებით გარეკახურ საჭიდაოს და ვასრულებთ გადაცემას, დავბრუნდებით მომავალ უთხრებას. დიდი მადლობა. ვარალალო დაროლალო Lalo bichebo Kedan gori shoria twal margali di brolia Besana khawad mosu ars pasakmi aram konia Lalo bicheboda Lalo amabalo grubelo ambardavan saige khara amamalo grubelo gadagvida netanaoda didi sakme mochqalesa gamiqvanebas tanavo Lalo bichebo Aralali daris lalo banevo daris lalo banevo goguebo kalebo Aralalo Alal medilis niao mejentis mitir niao Aralalo jetchem tisara gadirebo da Aralalo jetchem tisara miragi avoda
ჩაკრულო